რუსთაველის გამზირზე, სადაც მოქალაქეები უკვე 84 დღეა იკრიბებიან, აქცია განახლდა. ქვეყნის მთავარ გამზირზე, ისევე როგორც გასულ დღეებში, დღესაც მოქალაქეები და სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები პროტესტის ნიშნად კვლავ შეიკრიბნენ. 94 დღესაც აქციის მონაწილეების მოთხოვნა უცვლელია, ჩატარდეს ხელახალი არჩევნები და გათავისუფლდნენ საპროტესტო აქციებზე დაკავებული მოქალაქეები. საპროტესტო აქციები 28 ნოემბრიდან დღემდე უწყვეტ რეჟიმში მიმდინარეობს. წვავე შეფასებების თემაა მმართველი გუნდის კიდევ ერთი ინიციატივა. ამერიკული ფარას ანალოგი და ბრიტანული მოდელის მიხედვით მომზადებული მედიის შესახებ კანონპროექტი, რომლის დაინიცირება უახლოეს პერიოდში მოხდება. ამერიკაში მოქმედი უცხოელი აგენტების რეგისტრაციის აქტი რეგისტრაციასა და ფინანსურ გამჭვირვალობას ავალდებულებს იმ ლობისტურ კომპანიებს თუ ფიზიკურ პირებს, რომლებიც უცხოური ქვეყნების მთავრობების გავლენებით და ინტერესებით მოქმედებენ. ქართულ ოცნებაში განმარტავენ, რომ ამერიკული ფარას გადმოტანა სახელმწიფო სუვერენიტეტის გაძლიერებისკენ არის მიმართული. ოპოზიციაში კი ბოლო დროს განხორციელებულ საკანონმდებლო ცვლილებებს რეპრესიებს უწოდებენ. ეგრეთ წოდებული Deep State-ის წიაღიდან წამოსულ კანონს ფარას გვთავაზობენ, ფარას სახელწოდებით და ცდილობენ, რომ ეს კანონიც გახდეს პოლიტიკური რეპრესიებისთვის განკუთვნილი და ამით მოახდინონ კიდევ და კიდევ პროტესტის დაშლა, პოლიტიკური რეპრესიები ჩვენს ხალხსა და შიში დანერგონ ჩვენს ქვეყანაში. ესეც არის ის კანონი და ეს იქნება ის კანონი და ჯერჯერობით კანონპროექტი, რომელიც ასევე მოემსახურება ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტის გამყარებას, ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობას და იმის დაზღვევას, რომ საქართველოში ერთხელ და საბოლოოდ უნდა დამთავრდეს ბოროტად მოსული ძალების ჩარევა დიდი ფინანსებით და კვლავ შეფასებების თემაა მმართველი გუნდის გადაწყვეტილება, სისხლის სამართლის კოდექსში სამშობლოს ღალატის მუხლის დამატება. ქართულ ოცნებაში აცხადებენ, რომ მნიშვნელოვანია არსებობდეს მუხლი, რომელიც სახელს დაარქმევს იმ დანაშაულებებს, რომელიც შესაბამისი სისხლის სამართლის კოდექსით გათვალისწინებული თავით იქნება განსაზღვრული. როგორც მმართველ გუნდში აცხადებენ, მუხლი თავის დროზე კოდექსიდან ნაციონალურმა მოძრაობამ მოიღო. ღალატის მუხლს იმზადებენ ოცნების ეგრეთ წოდებული მთავრობა იმზადებს თავისთვის, რადგან დიახ ღალატია ის, რასაც დღესდღეობით ოცნების რეჟიმი ახორციელებს ჩვენი ხალხის წინააღმდეგ, ღალატია ის, როგორ ძალადობს რეჟიმი ჩვენს მოსახლეობაზე. აღდგენა ხდება ერთგვარი ამ მუხლის, როგორც წარსულში ჩამოთვლილი იქნება მუხლები სახელმწიფოს წინააღმდეგ, რომელსაც კონკრეტული დისპოზიციები და შესაბამისი სანქციები და პასუხისმგებლობა არც თუ დაბალია ასეთი დანაშაულებისათვის და იქნება დეკლარირება ერთგვარი ამ მუხლით გაკეთებული, რომ აი ამ მუხლით ამა და ამ მუხლებით უпростоრად გათვალისწინებული დანაშაული ჩაითვლება სამშობლოს ღალატად. ადრე იყო ერთი პატარა ცვლილება შევიტანეთ ჩვენ ამ ინიციატივაში, სახელმწიფოს ღალატი ერქვა, მაგრამ უფრო სწორია დეფინიცია სამშობლოს ღალატი და ეს დეკლარირება ამგვარად იქნება მიმართული სხვა მუხლების მიმართ, რომელიც არის სახელმწიფოს წინააღმდეგ მიმართულ დანაშაულებში. საუდის არაბეთში გამართულ მოლაპარაკებებს რუსეთი და ამერიკის შეერთებული შტატები პოზიტიურად აფასებენ. ამის შესახებ რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს პრესპიკერმა მარია ზახაროვამ განაცხადა. ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ კონტაქტი შედგა და მას ორივე მხარე პოზიტიური და კონსტრუქციული ტონით ახასიათებს, განაცხადა ზახაროვამ. მისი თქმით, ეს ჩვეულებრივი მოლაპარაკებები არ ყოფილა, რადგან ბოლოს 3 წლის განმავლობაში რუსეთსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის კონტაქტები არ ყოფილა. წარმოიდგინეთ, კონტაქტები არ ყოფილა ორ ქვეყანას შორის, რომლებიც გაეროს უშიშროების მუდმივი წევრები არიან, რომლებიც მსოფლიოში მნიშვნელოვან როლს თამაშობენ, რომლებსაც საერთო პრობლემები, კითხვები და საქმეები აქვთ. კონტაქტი არ ყოფილა, რადგან იგი წინა ადმინისტრაციის მიერ სრულიად დაბლოკილი იყო, აღნიშნა ზახაროვამ. შეგახსენებთ, გუშინ ერ-რიადში ამერიკის შეერთებული შტატებისა და რუსეთის დელეგაციებს შორის მოლაპარაკებები გაიმართა. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის ცნობით, სახელმწიფო მდივანი მარკო რუბიო და რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრი სერგეი ლავროვი მაღალი დონის გუნდების ჩამოყალიბებაზე შეთანხმდნენ, რომლებიც იმუშავებენ უკრაინაში კონფლიქტის ისე დასრულებაზე, რაც გამძლე, მდგრადი და ყველა მხარისთვის მისაღები იქნება.
შეერთებული შტატების პრეზიდენტი უკრაინის ხელისუფლებას მწვავე დაკრიტიკებს. ამერიკას უკრაინაში საპრეზიდენტო არჩევნების ჩატარება სურს. დონალდ ტრამპის განცხადებით უკრაინას 3 წელი ჰქონდა ომის დასასრულებლად მოლაპარაკებების წარმოებისთვის, მაგრამ ეს არ გააკეთა. მინდა ვნახო მშვიდობა, აღარ მინდა კლავდნენ რუს და უკრაინელ ხალხს. ისინი ადამიანები არიან. ფიქრობ, ამ ომის დასრულების ძალა მაქვს და ეს ძალიან კარგად მიდის, მაგრამ დღეს გავიგე, რომ ჩვენ არ მიგვიწვიეს. 3 წელი სად იყავით თქვენ, ეს უნდა დაგესრულებინათ 3 წლის მანძილზე. თქვენ არასოდეს უნდა დაგეწყოთ ის, თქვენ შეგეძლოთ შეთანხმების დადება. მე არ ვიცი იქ ხალხი როგორ ცხოვრობს. როდესაც ზელენსკის რეიტინგის შედეგები ვნახე, ვიფიქრე, ვინ ცხოვრობს იქ. საერთოდ როგორ ცხოვრობს იქ ვინმე, ქალაქები განადგურებულია, აღნიშნა ტრამპმა. საფრანგეთის პრეზიდენტი მზადაა რუსეთის პრეზიდენტს დაელაპარაკოს თუ ეს უკრაინაში მშვიდობის დამყარებას ხელშეუწყობს. ამის შესახებ ემანუელ მაკრონმა ფრანგულ მედიასთან ინტერვიუში განაცხადა. რა თქმა უნდა, მე კვლავ დაველაპარაკები ვლადიმერ პუტინს თუ ასეთი საუბარი სასარგებლო იქნება უკრაინაში სიტუაციის დარეგულირებისთვის, აღნიშნა მაკრონმა. მაკრონის მზაობას კრემლში გამოეხმაურნენ. რუსეთის პრეზიდენტის პრესმდივანმა დიმიტრი პესკოვმა განაცხადა, რომ ფრანგული მხარისგან თხოვნა სატელეფონო საუბრის გამართვის შესახებ ჯერ არ მიუღიათ. ცნობისთვის ბოლოს მაკრონმა და პუტინმა სატელეფონო საუბარი 2022 წლის 11 სექტემბერს გამართეს. ევროკავშირის ელჩები რუსეთის წინააღმდეგ სანქციების ახალი პაკეტის დამტკიცების შესახებ შეთანხმდნენ. ამის შესახებ ინფორმაცია სააგენტო ფრანს პრესი ავრცელებს. სააგენტოს ცნობით რუსეთის წინააღმდეგ სანქციების მე-16 პაკეტს ევროკავშირის საგარეო საქმეთა მინისტრები ოფიციალურად 24 თებერვალს დაამტკიცებენ. ევროკავშირის დიპლომატების ინფორმაციით, სანქციების მორიგი პაკეტი რუსული ალუმინის იმპორტის აკრძალვას ითვალისწინებს. ცნობისთვის ევროკავშირმა რუსეთის წინააღმდეგ სანქციების მე-15 პაკეტი დეკემბერში მიიღო, რომლის სამიზნე რუსეთის ჩრდილოვანი ფლოტი იყო. უკრაინასა და რუსეთის საკითხებში ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის სპეციალური წარმომადგენელი კიტ კელოგი კიევში ჩავიდა. ამის შესახებ ინფორმაციას უკრაინული მედია ავრცელებს. კელოგის თქმით, კიევში მისი ვიზიტი პოტენციური მოლაპარაკებების კარგ შანსს წარმოადგენს. ჩვენ მოვისმენთ, მზად ვართ იმის გამოყოფისთვის, რაც საჭიროა. ჩვენ უსაფრთხოების გარანტიების საჭიროების გვესმის. ჩემი მისიის ნაწილს მოსმენა წარმოადგენს. შემდეგ მე ამერიკის შეერთებულ შტატებში დავბრუნდები და პრეზიდენტ ტრამპს დაველაპარაკები, რათა დავწმუნდეთ, რომ ყველაფერი სწორად გვესმის. დონალდ ტრამპს ესმის, რომ ხალხი იტანჯება და ხედავს, რა სახის ნგრევას აქვს ადგილი. ჩვენ ამის დასრულება გვსურს, განაცხადა კელოგმა.